Леонид Черновецкий фондის დირექტორი გიორგი ქვრივიშვილი ქობულეთში გენერალ მაზნიაშვილის სახელობის პანსიონის დახურვა საპროტესტებს და სახელმწიფოს შესაბამის ორგანოებს მოუწოდებს. დაიწყო გამოძიება, რათა გაირკვეს რეგიონში არსებული თურქული პანსიონების წარმომავლობა და გაატარონ შესაბამისი პროცედურები. გიორგი ქვრივიშვილმა აჭარის რეგიონში არსებულ 50-მდე თურქული ბავშვთა სახლის ფუნქციონირებისა და ქობულეთში გენერალ მაზნიაშვილის სახელობის პანსიონის დახურვის მიზეზებზე კვირას პრესკლუბში დღეს გამართულ პრესკონფერენციაზე ისაუბრა. მისი თქმით, ქობულეთში ლეონიდ ჩერნოვეცკის მიერ გახსნილი პანსიონის დახურვის მიზეზი გახდა ის, რომ ივნისში პარლამენტმა მიიღო კანონი, რომელიც სისხლის სამართლის პასუხისმგებლობას აკისრებს ყველა იმ არალიცენზირებულ დაწესებულებას, სადაც ფუნქციონირებს ბავშვების სააღმზრდელო საქმიანობა. დღეს მდგომარეობით აჭარაში ფუნქციონირებს თურქული პანსიონები, რომლებიც პირდაპირ ანხორციელებენ ქვეყნისთვის დამანგრეველ ატარებენ ინტერესებს, რომლებიც არის ქვეყნისთვის დამანგრეველი. ისინი ზრდიან ბავშვებს, რომელთაც მიზანი აქვთ, რომ გაიყვანონ თურქეთში და შემდეგ უკან დააბრუნონ, როგორც მათი იდეოლოგიური წარმომადგენლები საქართველოში. და ვითხოვთ შემდეგ, ისევე როგორც დაიხურა გენერალ მაზნიაშვილის პანსიონი, დაიხუროს ყველა თურქული პანსიონი. წინააღმდეგ შემთხვევაში ჩვენ გავაგრძელებთ ბავშვთა სახლების გახსნას და გავხსნით იმდენ სახლს, რამდენიც საჭირო იქნება, რომ სრულად მოვიცვათ ის მოთხოვნა, რომელიც არის აჭარის რეგიონში. ჩვენი მიზანია, რომ არც ერთი თურქული პანსიონი აჭარის რეგიონში არ იყოს. ამისთვის ჩვენ დღეიდან გამოყოფთ 2 მილიონ ლარს, იმისთვის, რომ ყველა ბავშვი, რომელიც არის აჭარის რეგიონში, რომელიც ფუნქციონირებს თურქული დაფინანსებით, გადმოვიდნენ ჩვენ სახლებში და იყვნენ ჩვენი ზედამხედველობის ქვეშ.